ახლა საუბარს ვაგრძელებთ უკვე საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილესთან ნინო კალანდაძესთან. დღეს ჩვენ ვნახეთ, რომ ყოფილი დიპლომატები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები იყვნენ მისული უნგრეთის საელჩოსთან. ეს დიპლომატიური წარმომადგენლობა ასევე გახდა ბოლო პერიოდში ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც იმართება აქციები და მიმართავენ ის ელჩს და ხელისუფლებას უნგრეთის, რომ იყოს ქართველი ხალხის გვერდზე და მაგალითად არ დაბლოკოს ის გადაწყვეტილებები, რომელსაც აპირებს ევროკავშირი და მისი წევრი ქვეყნები, რომ მიიღონ იმისათვის, რომ არ დაზარალდეს ქართველი ხალხი. ნინო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი ბუნებრივია დავიწყოთ დღევანდელი აქციით, რომელიც გაიმართა უნგრეთის საელჩოსთან და ასევე იყავით თქვენც ერთ-ერთი მონაწილე. თქვენი მთავარი გზავნილი რა არის უნგრეთის დიპლომატიური წარმომადგენლობისადმი და რატომ გადაწყვიტეთ, რომ მართლაც აი აქ მისულიყავით და ჩათვალეთ თუ არ არის ახლა მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ხალხის გზავნილი გადაგეცათ საელჩოსთვის. ნინო, დიახ, თქვენ სწორად ბრძანეთ, პროფესიული გაერთიანებები გამოხატავენ თავიანთ პროტესტს და თავიანთ გულისტკივილს. ყველას ისე როგორც შეუძლია და ჩვენ ხელთ გვაქვს მხოლოდ დემოკრატიული მეთოდები ამ პროტესტის გამოხატვის და ეს არის მათ შორის ჩვენი გზავნილების ადგილზე გაზიარება, სადაც კი ფიზიკურად შეგვიძლია რომ მივიდეთ და ვცადოთ რომ ჩვენი ხმა გავაგონოთ ბოდიში. და ერთ-ერთი ასეთი ადგილი დიპლომატებმა დღეს სწორედ შევარჩიეთ უნგრეთის საელჩო ტერიტორიულად, იმიტომ რომ დღეს დაიწყება მსჯელობა საქართველოს უკანონო ძალადპყრობელების მიმართ და წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების შემუშავების თაობაზე და ჩვენ ვიცით, რომ ამ საკითხის გარშემო პრაქტიკულად კონსენსუსი არსებობს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის, მხოლოდ უნგრეთი არის ის გამონაკლისი, რომელიც დღეს თავისი მმართველის სახით მეტად წარმოადგენს ვლადიმერ პუტინს ევროკავშირის შიგნით, ვიდრე უნდა წარმოადგენდეს ევროკავშირის გაწევრიანების პოლიტიკის ფარგლებში და განსაკუთრებით რეგიონთან მიმართებით არსებული პოლიტიკის ფარგლებში. შესაბამისად, ჩვენი გზავნილი იყო ძალიან მარტივი. ჩვენ მათგან არ ვითხოვთ პირობას, ჩვენ პრემიერ-მინისტრ ორბანისგან არ ვითხოვთ პირობას, რომ გადააბიძოს იმ რაღაც წინაპირობებს, რომელიც მას ბოლო წლების განმავლობაში ვლადიმერ პუტინთან ურთიერთობისას შეექმნა. ჩვენ მისგან ვითხოვთ თავშეკავებას იმისთვის, რომ მან უბრალოდ აქტიური წინააღმდეგობა არ გაუწიოს თავის კოლეგებს ევროპის კავშირში, რათა მათ შეძლონ თავიანთი დემოკრატიული გადაწყვეტილების მიღება საქართველოს არადემოკრატიული მოთამაშე პოლიტიკოსების მიმართ. ეს არის ძალიან ძლიერი ბერკეტი ევროპის კავშირის ფარგლებში, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის ერთსულოვნება და აქ უბრალოდ გვინდა რომ ვიქტორ ორბანმა გამოიწვიოს ისეთი გამბედაობა, როგორც მან ერთხელ გამოიწვია უკვე 2012 წელს, როდესაც მან გაბედა საქართველოში ჩამოვიდა, რამდენიმე თვით ადრე რუსული ოპერაციის წინ, ვიდრე ივანიშვილის რეჟიმი მოხდა დემოკრატიული ძალების ჩაღწევა საქართველოში და მაშინ მან გაბედა, ჩამოვიდა და საქართველოს ტერიტორიიდან აქტიური ტრიბუნის გამოყენებით პუტინს და დაგმო რუსული იმპერიალისტური საგარეო პოლიტიკა. მაშინ მე მას პირადად ვახდი ქუთაისში, როდესაც ის გაემგზავრა თბილისიდან და მან მაშინ ძალიან გამბედავი პოზიცია დააფიქსირა. ჩემი კონკრეტული და ჩემი კოლეგების თხოვნა არის ახლა, რომ ახლაც გამოიჩინოს მან ერთგვარი გამბედაობა და უბრალოდ წინ არ აღუდგეს აქტიურად ევროკავშირის კონსენსუსურ გადაწყვეტილებას, სადაც ერთსულოვანია ყველა საქართველოსთან მიმართებით, სადაც ყველა თანხმდება იმაზე, რომ საქართველოს დემოკრატია არის უკიდურესი საფრთხის წინაშე და საქართველოს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს ხვალიდან შესაძლოა საფრთხე შეექმნას თუ ევროკავშირი არ მიიღებს შესაბამის ზომებს. უნგრეთის ხელშია ახლა, რომ ეს გადაწყვეტილება იქნას სისრულეში მოყვანილი ისე, როგორც ამას დემოკრატიული გაერთიანება იმსახურებს, როგორც ამას იმსახურებს ქართველი ხალხი, რომელიც დაუღალავად კვირების განმავლობაში ქუჩაში დგას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ვიქტორ ორბანი იქნებოდა ის ადამიანი, რომელიც აი ამ
ძალის გამოყენების ეს მეთოდები რომ ენახა საქართველოში, ის არ ჩამოვიდოდა საქართველოში თავის კოლეგების მხარდასაჭერად და ის ეცდებოდა რომ თავი შეეკავებინა და თავი შეეკავებინა აქტიური მხარდაჭერისგან. ამიტომ მან ახლა კეთილგონიერება უნდა გამოიჩინოს. მან ყველაზე კარგად იცის ვინ არის ივანიშვილი. მან ყველაზე კარგად იცის რა გეგმა აქვს პუტინს საქართველოსთან მიმართებით და სინამდვილეში რა გეგმას და რა მიზნებს ემსახურება რუსი ოლიგარქი ივანიშვილი საქართველოში. მან თავის პროგრამისთვის შეძლო და მოიპოვა ევროკავშირის დროშა, უნდა გვაცალოს ახლა ჩვენ რომ ჩვენც მოვიპოვოთ ჩვენი დემოკრატიული მსვლელობით და პროტესტით ევროკავშირის დროშა და მივიღოთ და გავხდეთ სრულფასოვანი ხმის მქონე ადამიანები და სახელმწიფო ევროკავშირის ქვეყნის პარლამენტში და შემდგომ უკვე შეგვიძლია მასთანაც ვიდებატოთ იმაზე, რუსული ავტორიტარიზმი ჯობია თუ ევროპული დემოკრატია. ვიდრე არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება ცნობილი, ბუნებრივია რჩება იმის შანსი, რომ შესაძლოა მაგალითად უნგრეთმა არ დაუჭიროს მხარი და ასეთ შემთხვევაში ჩვენ უკვე მოვისმინეთ გარკვეული გზები, რას ფიქრობს. ანუ თქვენს მიგაჩნიათ, რომ რას ფიქრობს მაგალითად ევროკავშირი. თქვენს მიგაჩნიათ, რომ არსებობს ბერკეტი, მაგალითად მოვისმინეთ, რომ შესაძლოა ცალკე კოალიცია შეიკრას იმისათვის, რომ დაწესდეს ეს სანქციები ან სავიზო შეზღუდვები. ან მოკლედ არსებობს თუ არა გვერდის ავლის შესაძლებლობა ამ შემთხვევაში, თუ უნგრეთი დარჩა თავის პოზიციაზე ისე. ცხადია არსებობს, ეს არ იქნება სასურველი გადაწყვეტილება ევროპის კავშირისთვის, იმიტომ რომ მათი ძლიერი მხარე არის სწორედ ერთიანობის შენარჩუნება. რუსული ავტორიტარიზმის და რუსული პოლიტიკის გამოკვეთილი ხაზი არის ამ ერთიანობის შერყევა და დარღვევა, სწორედ ამისთვის იყენებს ის ისეთ მოთამაშეებს, როგორიც არის ამ შემთხვევაში ვიქტორ ორბანი, ის ცხადია ევროპის დროშას ართმობს. მაგრამ მას შეაქვს დისონანსი ევროკავშირის ერთიანობაში და ეს არის ამ შემთხვევაში რუსული ამოცანა, მათი დეზორიენტაცია და ამ ერთიანობის დარღვევა. მაგრამ არსებობს ამის გვერდის ავლის შესაძლებლობები, მათ შორის არსებობს კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღების რესურსი, როგორც ბილატერალური, ანუ ქვეყანათა შორისი ორმხრივი ურთიერთობების, ორმხრივი შეზღუდვების დაწესების, ასევე ერთიანი პოზიციის გაჟღერების, უბრალოდ ამ შემთხვევაში უნგრეთს ექნება შესაძლებლობა, რომ ის აღსრულების ნაწილში არ მიუერთდეს ამ გადაწყვეტილებას. ეს იქნება მისი დისკრეცია, მაგრამ ცალკეულ სახელმწიფოებს მიუხედავად ამისა შეუძლიათ იმ გადაწყვეტილების მიღება, რომლის მიღების სურვილიც მათ გააჩნიათ. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არ არის სასურველი გზა და ეს არის შემოვლითი გზა, მაგრამ მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ევროპის დედაქალაქებს ძალიან მყარად აქვს გადაწყვეტილი მიიღონ კონკრეტული ზომები, იმიტომ რომ ხედავენ, რომ დრო არ მუშაობს საქართველოს დემოკრატიის სასარგებლოდ და აქ შეიძლება ავტორიტარიზმი ძალიან დიდი აი კონკრეტული ზომები ახსენეთ და ასევე ჩვენ მოვისმინეთ განმარტებები, რომ დასავლეთი, ევროკავშირის წევრი ქვეყნები ცდილობენ ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ ქართველი ხალხი არ დაზარალდეს და ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება პერსონალურ სანქციებთან დაკავშირებით და არა მაგალითად ყველას რო შეხებოდა ეს სავიზო რეჟიმის შეზღუდვები. ფიქრობთ თუ არა, რომ გაფართოვდება ეს სია? ჩვენ პირველად როდესაც ბალტიისპირეთის ქვეყნების სია ვნახეთ, იმისგან განსხვავებული სია უკვე დაიდო, სადაც სხვა ახალი გვარები ამოვიკითხეთ უკვე ჩვენ. მე რჩება შთაბეჭდილება, რომ ევროპულ დედაქალაქებში ძალიან ინტენსიურად მუშაობენ იმ საკითხების შესწავლაზე, ვინ შეიძლება საქართველოში აწარმოებდეს რუსულ პოლიტიკას, ანუ ვინ შეიძლება რუსეთის სპეცსამსახურებთან იყოს უშუალო ბმაში, როდესაც სანქციების სიების შედგენას ეხება საქმე, აქ ცალსახაა, რომ საფუძვლად აიღება სწორედ ეს წინაპირობა, ვინ უწყობს ხელს რუსული რეჟიმის გამყარებას საქართველოში და რუსული ტიპის დიქტატის ჩამოყალიბებას საქართველოში, სწორედ ამ ადამიანებს ასანქცირებენ პირველ რიგში. შესაბამისად, ძალიან კარგი წინაპირობა შექმნა ამისთვის თავდაპირველად უკრაინამ, როდესაც გამოქვეყნდა პირველი სანქციების სია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის შაბლონად აღებული სამაგალითო სია, რომელიც ნელ-ნელა ფართოვდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის დედაქალაქები ძალიან აქტიურად მუშაობენ იმის გამოსარკვევად, თუ ვინ უთხრის საქართველოს სახელმწიფოებრიობას ძირს და სწორედ მათ წინააღმდეგ აპირებენ წერტილოვანი სანქციების შემოღებას. ვიზა ლიბერალიზაციას
უბრალოდ უვიზო რეჟიმის გაუქმებას რაც შეეხება ეს მიუხედავად ყველაფრისა დღის წესრიგში დგას, მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის უკიდურესი გადაწყვეტილება იმის გათვალისწინებით, რომ მათ თავისი საემიგრაციო პოლიტიკის გარკვეული ჩარჩოები აქვთ და ახლა ხედავენ, რომ საქართველოსთან შეიძლება გადინების საფრთხე კიდევ უფრო ძლიერი შეიქმნას ლიბერალური სავიზო რეჟიმის პირობებში. ამიტომ ეს საკითხი დღის წესრიგში დგას, მაგრამ მათ არ უნდათ რომ საქართველოს მოქალაქეები დაისაჯონ და მით უმეტეს დაისაჯონ იმაზე სწრაფად, ვიდრე ეს უნდა შეეხოს იმ კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც დემოკრატიას ძირს უთხრიან და ევროინტეგრაციას საფრთხისკენ შეყენებენ. სანქციებს რასაკვირველია კონკრეტული ამოცანები აქვს, ეს არ არის უბრალოდ აერში გასროლილი სანქციების მიზანს ამ შემთხვევაში ბევრს უკვირს ხო, რატო არ არის მაინც და მაინც თქვათ კონკრეტულად ყველა პირველი პირი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ნაწილობრივ უნდა გავაცნობიეროთ ისიც, რომ რაღაც ჯგუფს, რომელმაც უბრალოდ თავზე ხელი აიღო, შესაძლოა ამ სანქციების განსაკუთრებით აღარ ეშინოდეთ, ან არსებით დისკომფორტს არ უხმნიდეთ, მაგრამ მათი ქვედარგოლები ძალიანაც არის დამოკიდებული იმაზე, რომ მათ ეს სანქციები არ შეეხოს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ძალაუფლების ვერტიკალი არ დგას სათავეში მყოფ ფიგურებზე, არამედ იმაზე, ვინ უმაგრებს ამ სათავეს ძირს და ვინ უქმნის ფუნდამენტს. და ეს არიან მათ შორის საჯარო მოხელეები, რომლებიც დღეს აქტიურად ახორციელებენ უკანონო დავალებებს არალეგიტიმური ხელისუფლებისგან და სწორედ ისინი გახდებიან სამიზნე შემდგომი სანქციების პაკეტის. ეს არის სანქციების ლოგიკა. ამ შემთხვევაში ცხადია რომ რუსული კავშირებისთვის საბოლოო ჯამში დასავლეთი დასჯის ყველას ვინც აი ამ რუსულ ძალიან გეოპოლიტიკურ ინტერესებს ხელს უწყობს უკანონო არადემოკრატიული და აი ამ რაღაც სადამსჯელო მეთოდებით, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ ქუჩებში. ძალიან დიდი მადლობა. ნინო კალანდაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.